აი მაგალითად, როდესაც ჩვენ ვეძებთ ვინმე ადამიანს სამსახურში, ხო? აი მაგალითად, გვინდა ვიპოვოთ ინდოეთში ვინმე ადამიანი, ხო? ინდოეთის რომელიმე ქალაქში. რა გჭირდება ამისთვის? სახელი გვარი, მისი მისამართი, საცხოვრობს, 5-6 კრიტერიუმი შეიძლება ადამიანი ვიპოვოთ, ხო? მესიაზე დაახლოებით 350 ასეთი მითითებაა ძველ აღთქმაში. ქრისტეზე ძველ აღთქმაში, აი პირველ ნაწილში 5 და 6 კი არა. ის ადგილი მხოლოდ ის კი არა, სად დაიბადება, ვისგან დაიბადება, ვისი შვილი იქნება, ვისი შთამომავალი იქნება. 350-მდე მითითება ძველ აღთქმაში, ვინ იქნება ცხებული უფლისა, ანუ მესია. დებით? და აი ჩვენი თუნდაც ქრისტიანების მოწოდებაც და ვალდებულებაც არის, რომ აი ესენი ნახოთ, რაც მოასწავებდა უფლის მოსვლას და შემდეგ ამ ყველაფერს აღსრულება ვნახოთ ახალ აღთქმაში, ხო? რაც ჩვენ გვწამს და ეს გაგვიმყარებს რწმენას. დებით? 1 და 2 და 3 რო იყოს, იტყვი, დაემთხვაო, იტყვი, ხო? 10-ის რომ იყოს, შეიძლება თქვა დაემთხვაო. 300-ზე ვერ იტყვი, რომ დაემთხვაო. 300 აღსრულებული მითითება ძველ აღთქმაში ქრისტეს სიცოცხლეში. მე ახლა მინდა თავარი წინასწარმეტყველებები წავიკითხოთ დღეს ქრისტეს შესახებ და როგორ აღსრულდა ის მერე უფლის მოსვლით. რას ნიშნავს სიტყვა მესია საერთოდ? ხსნელს. აი ებრაელები მესიას ეძახდნენ მაშიახ. ებრაულად ეს სიტყვა ნიშნავს თქმის მაშიახ. ეს მაშიახის სიტყვის ნიშნავს ცხებული. ხო? ცხებული უფლის. ანუ ღვთის ძალით ცხებული. მაგრამ ეს ღვთის ძალით ცხებული გამოიხატება და ვის ცხებაში? ზეთის ცხებაში. და 3 კატეგორია იყო ადამიანების, რომლებიც იუდეველებში იყვნენ ცხებული. 3 კატეგორია, ხო? ვინ იყვნენ ესენი? ესენი იყო მეფეები, იუდეველთა მეფეები იყვნენ ცხებულნი, იუდეველთა მღვდლები იყვნენ ცხებულნი და იუდეველთა წინასწარმეტყველი იყვნენ ცხებულნი. აი, მეფეთა წიგნიდან დავით, მეფსალმუნე დავითის ამბავი ჩვენ ყველა ვიცით, რომ იესეს 7 ძე ყავდა მამამისს და როცა მივიდა სამუელ წინასწარმეტყველი მასთან უთხრა ის შენი ბოლო ძე მომიყვანეო. უფალმა განუცხადა რომ აი ბოლო იესეს ბოლო შვილი დავითი უნდა იყოს იუდას მეფე. შემდეგ ის გახდა გაერთიანებული ისრაელის მეფე და მიიტანა რქით ზეთი, ანუ მირონი და დავითს ცხო. ეს ნიშანი იყო რომ ღვთის ძალა და მადლი იყო დავითზე. ანუ პირველი იყო მეფე, ხო? მეფე. მეორე კატეგორია იყო წინასწარმეტყველი. წინასწარმეტყველი, რომელიც ღვთის ნებას უცხადებდნენ ადამიანებს, მაგალითად ყველაზე ცნობილი ადგილია ძველი აღთქმიდან, როდესაც ელიამ სხო ელისეს. ღმერთმა უთხრა რომ მოძებნეო ელისეო და მან ელიამ ერთმა წინასწარმეტყველმა მისი მადლი გადასცა ელისე წინასწარმეტყველს და მესამე იყო მღვდლები, ხო? მღვდლები, რომლებიც ტაძარში ემსახურებოდნენ უფალს, იუდეველთა ტაძარში, მაგრამ ის უნდა ვთქვათ, რომ მღვდლებს მხოლოდ ყურის ბიბილოებზე ცხებდნენ ზეთს. თავარი ცხება აღესრულებოდა ერთადერთ მღვდელმთავარს. მღვდელმთავარს ცხებდნენ, აი ფსალმუნში კიდევაც არის, რომ ვითარცა ნელსაცხებელი გარდამომავალი წვერთაზე და აარონისთა გვამობს. აი მღვდელმთავარს გადაასხავდნენ ხოლმე ზეთს და ეს იყო ცხებული ღვთის მადლით. რატომ? მღვდელმთავარი წელიწადში ერთხელ ცდილობდა მთელი ერისთვის მსხვერპლს ღმერთს, რომ მთელი ერის ცოდვები მიეტევებინა უფალს. ანუ 3 კატეგორია ადამიანის. მაგრამ იუდეველთა რწმენით, აი ძველი აღთქმის მთელი წიგნები ამაზე მეტყველებენ, რომ მოვიდოდა მესია, მოვიდოდა მხსნელი, რომელიც იქნებოდა ცხებული და 3-ვე იქნებოდა. ცალ-ცალკე კი აღარ იქნებოდა. მეფეც იქნებოდა ის ისრაელის. წინასწარმეტყველიც იქნებოდა მათი და მღვდელიც იქნებოდა, მთავარიც იქნებოდა მათი. ეს ვინ იყო ეს? იესო ქრისტე. იესო ქრისტეში ახსნა. ეს უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ აი მეფე უნდა ყოფილიყო ისრაელში რამდენი ტომი იყო? 12 ტომი იყო, ხო ისრაელში? 12 ტომი იყო ისრაელში. ანუ იაკობის 12 შვილი, იაკობის 12.
იუდას ტომიდან შეიძლებოდა მხოლოდ მეფე. მხოლოდ იუდას ტომიდან. წინასწარმეტყველი შეიძლება ყოფილიყო ყველა ტომიდან. და მღვდელი უნდა ყოფილიყო ლევის ტომიდან. აუცილებლად. ხედავთ? ეს რატომ არის მნიშვნელოვანი, როგორ გონია? ღმერთმა რა გააკეთა ამით? რა გააკეთა ღმერთმა ამით? რომ ერთი კაცის ხელში არ უნდა ყოფილიყო სამივე ძალაუფლება. დევით? აი შეიძლება ყოფილიყო რომ წინასწარმეტყველიც ყოფილიყო და მეფეც. დავითი მაგათ ორივე იყო, ხო? წინასწარმეტყველიც იყო და მეფეც იყო დავით მეფსალმონი. მაგრამ მღვდელი ვეღარ იქნებოდა. რადგან ლევის ტომიდან არის. შეიძლება ყოფილიყო ლევიანიც ყოფილიყო წინასწარმეტყველიც ლევიანიც, მაგრამ მეფე ვეღარ იქნებოდა. ანუ ეს დღეს ევროპაში რომ არის ეს გევალტენთაინი ქართულად როგორ არის? ძალაუფლების გადადაწილება. ეს ღვთისაგან არის. ღმერთმა ჩადო ეს ძალაუფლების რომ მეფე ამ ქვეყნიური ძალაუფლება წინასწარმეტყველი და მღვდელი არა რა თქმა უნდა მეფე იუდა უნდა ყოფილიყო იუდას ტომიდან უნდა ყოფილიყო ქრისტე ვისი ტომიდან იყო ქრისტე ვისი ტომიდან იყო იუდას ტომიდან იუდას შთამომავალი იყო ქრისტე აი მათეცნა მახარებელი და ლუკას და ჩამოთვლიან გენეალოგიას ქრისტესი იუდას ტომიდან არის ქრისტე მეფე იყო ეს არის რაც შეეხება მესიას. ანუ ელოდებოდნენ მესიას, რომელიც მოვიდოდა და სამივე იქნებოდა მასში. აი პეტრე მოციქულის წერილია ახალ აღთქმაში. ეს აუცილებლად მინდა ეს ნაწყვეტი წაგიკითხოთ. სწორედ ამ ხსნას, აი რაც მე ხა გითხრა, სწორედ ამ ხსნას იკვლევდნენ პეტრე მოციქული ამბობს, სწორედ ამ ხსნას იკვლევდნენ და ეძებდნენ წინასწარმეტყველნი, რომლებიც გვინდა წინასწარმეტყველებდნენ თქვენთვის განკუთვნილ მადლს და ისინი არ ყვევდნენ რა დროს და რა ვითარებაში მიანიშნებდა მათში დამკვიდრებული მადლი და უმოწმებდა მათ ქრისტეს მოსვლას ვნებით და ვნებადა შემდგომ დიდებას. ამობს რომ მთელი წინასწარმეტყველები და მთელი ავტორები ამ წიგნების ამას იკვლევდნენ, ამას ეძებდნენ, როდის, სად, რა პირობებში და რა გარემოებებში უნდა მოსულიყო ის აღთქმული ხსნელი მესია, რომელიც შემდეგ განხორციელდა ქრისტეში. მაგრამ როგორ გონიათ, პირველი უწყება მესიის მოსვლაზე სად შეიძლება იყოს? აი გავიგეთ მესია გავიგეთ ვინც არის, ხო? ვიცით რომ იუდეველთა რაბინები, მოძღვრები, წინასწარმეტყველები, მეფეები, აი მეფე დავითი მაგალითად ფსალმუნებში. ბევრად ილას ახსენებს იესო ქრისტეს, ხო? ხო? ხომ ახსენებს, რომ ძე ჩემი ხარ შენ მეორე ფსალმუნში, მე დღეს გშობე შენ ეუნება. ან მისი ძვალი არა შეიმუსროს, ძვლები მისი არ დაიმტრევა, ხო? ჯვარცმულ ქრისტეზე რო ამბობს. კიდევ სხვა ადგილები. აი სად გონიათ პირველი ადგილი მესია სად არის ნახსენები? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი რწმენისთვის დავიწყოთ სულ თავი. ეს არის უმთავრესი, ამას ეძახიან ამ ადგილს სახარებამდელ სახარებას. პროტო ევანგელიუმს ეძახიან ამ ადგილს. და რომელი ადგილია ეს? ეს არის ბიბლიის პირველი წიგნის მესამე თავი. წარმოგიდგენიათ, ბიბლიის პირველი წიგნის მესამე თავში უკვე ნახსენებია მესია, ხსნელი მაცხოვარი. მესია ქართულად როგორ არის? ქართულად მესია როგორ არის? მაშიახი ქართულად როგორ არის? ებრაულად არის მაშიახი. ბერძნულად ითარგმნა? ქრისტოს. ქრისტე. ხო აი ეს ჩვენ დავიწყებული გვაქვს ეს ხდებით? მე როდესაც ვამბობ იესო ქრისტე, როცა ვამბობ მე ქართველი ქრისტიანი, მე ვამბობ ფაქტიურად იესო მესიას. იესო მაშიახი ვამბობ. სულ ერთია იუდეველი, ებრაელი ქრისტიანი იტყვის ამას, თუ ქართველი იტყვის, მეც და ისიც ვამბობ, ის ამბობს იეშუა მაშიახი, ესე ამბობს ებრაელი ქრისტიანი, ხო? თორე იეშუა, მის იესო ებრაულად ესე იტყვის, იეშუა მაშიახი. მე ვამბობ იესო ქრისტე, იესო, იესო მესია. ხდებით? ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც იწამა მესია, რომელიც მოვიდა ადამიანთა სახსნელად.